იფიქრია თოდესმე დედამიწაზე ფერები რომ არ ყოფილიყო ცხოვრება როგორი იქნებოდა ფერების გარეშე ხომ შავთეთრია ყოველი უეჭველია რომ ასეთი ცხოვრება ადამიანისათვის უფერული იქნებოდა მაგრამ დედამიწა მრავალფეროვანია შევხვდებით ღმერთის შენდამი ერთ-ერთ ყველაზე დიდ წყალობას ფერებს გავეცნობით ღმერთის ფერთა ხელოვნებას დედამიწაზე ყველაფერი სხვადასხვა ფერებითაა მორთული და ერთმანეთთან შეხამებული გაუვალი ტყეები დიდი მთები და უკიდე განუსხვები ახლა გავეცნოთ ღმერთის მიერ ნაბოძებ უამრავ საჩუკართაგან ერთ-ერთ სასაულს ფერებს და მის თვისებებს წარმოიქმნას ამისთვის უპირველესი პირობა სინათლეა დედამიწაზე კი მხოლოდ მზის შუქი აღწევს ყურანში მზე ასია ნახსენები ვფიცავ მზეს და ბრწყინვალებას მისას მზის სინათლე სხვა ყოველივეს მსგავსად ქვეყნად ცხოვრებისათვის აუცილებელი დოზით და ზუსტი წონასწორობითაა გაჩენილი ვარსკვლავების და სხვა მნათობების გამოსხივება ხდება მათი ტალღების სიდიდისა და რხევების მიხედვით კოსმოსში ტალღების რაოდენობა 1025 ხარისხამდე აღწევს. ეს დიდი ციფრია. ერთს უნდა მიუწეროთ 25 ნული. ეს რიცხვი ადამიანის გონებისათვის მიუწვდომელია. სამყაროში გონებისათვის მიუწვდომელი სინათლის სხვადასხვა სახეობაა. ჯეშმარიტება ერთია, რომ სამყაროც ადამიანებიც მზეც და ფერებიც მაღალმა ღმერთმა გააჩინა ღმერთი ერთ-ერთ აიათში ასე ბრძანებს ეს არის სულთანი თქვენ მისია მეუფება ხოლო ისინი ვისაც თქვენ მოუხმობთ თვინიერ ალაჰისა ფინიკის მცირედ ქერქსაც არ ფლობენ
დედამიწაზე სინათლის გარდა აღწევს ინფრაწითელი და ულტრაიისფერი სხივები. Ინფრაწითელი გამოსხივება დედამიწაზე ცოცხალი ორგანიზმების სიცოცხლისათვის ხელსაყრელ სითბოს წარმოქმნის. Ультраисфери გამოსხივების მხოლოდ ნაწილს ატარებს ატმოსფერო. ეს რაოდენობა კი ცოცხალი ორგანიზმისათვის საჭიროა ენერგიის აღსადგენად. მზის სხივები ზოგიერთი ცოცხალი არსებებისათვის საზიანოა. ზიანის თავიდან ასაცილებლად დედამიწას გარშემოხვეული აქვს უზარმაზარი ფილტრი ატმოსფეროს სახით. Атмосфера ატარებს მხოლოდ სიცოცხლისათვის აუცილებელ სინათლეს, ინფრაწითელ სხივებს. Სიცოცხლისათვის დამკუპველ სხვა სხივებს არ ატარებს, ფილტრავს. Майкл დელტონი ამოვლენას ასე განმარტავს. Атмосфера ძალიან დიდი რაოდენობით შთანთქავს გაზებს და მახლობელ ინფრაწითელ გამოსხივების გარეთ დარჩენილ სხივებს. Თუ დავაკვირდებით ატმოსფეროს ელექტრომაგნიტური ფარდა, მიუხედავად ძალიან ფართო ალტერნატივისა, ატარებს მხოლოდ ჩვეულებრივ სინათლეს და მხოლოდ ინფრაწითელ გამოსხივებას. გამა, ულტრაიისფერი და მიკროტალღური სხივები თითქმის ვერ აღწევენ დედამიწამდე. სინათლის სხივი, რომლის სიჩქარე წამში 300,000 კილომეტრი ატმოსფეროს გაივლის და დედამიწამდე აღწევს, დედამიწაზე ეცემა და ფერების წარმოქმნელ ტალღებად ბრუნდება. ამგვარად საგნებს შეუძლიათ ფერების გამოსხივება. ამ ფერების გამოსხივების გამომწვევი მოლეკულები პიგმენტებია, მაგალითად მწვანე ვაშლი. მისი ფერი დამოკიდებულია მის შემადგენელ მოლეკულა პიგმენტებზე. ამ პიგმენტებზე მოსული სხივებიდან მხოლოდ მწვანე აირეკლება. დანარჩენ ფერებს კი პიგმენტები შთანთქავს. ჩვენ კი მწვანე სხივის არეკლის გამო ვაშლს მწვანედ ვხედავთ. ამის შემდეგ საჭიროა საგნებისგან არეკლილი სხივი თვალმა აღიქვას. თვალში მოხვედრილი სინათლე ჯერ ხვდება რქოვანაში. მერე თვალის გუგაში. შემდეგ გაივლის ლინზას და მიაღწევს თვალის ბადურას, სადაც ხდება მისი აღქმა კონუსური უჯრედების საშუალებით. არსებობს სამი სახის ძირითადი კონუსური უჯრედების ჯგუფი, რომლებიც